გამარჯობა, მე ვარ ელენე კომახიძე, 16 წლის თბილისიდან, ვსწავლობ თბილისის კლასიკურ გიმნაზიაში. უნილობის ამ კონკრეტული პროექტის შესახებ ინფორმაცია მივიღე Facebook გვერდიდან, სადაც ჩამოთვლილი იყო სამი კურსის შესახებ, რომელთაგანაც ჩემთვის ყველაზე საინტერესო აღმოჩნდა C#. აქ ჩამოთვლილი თემები, როგორც ჩემს თანატოლებში, ასევე უფროსებში, საკმაოდ აქტუალური იყო ჩემს გარშემო, რამაც გამოიწვია დიდი ინტერესი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე მეცადა და მიმიღო ცოტნა მის შესახებ. როგორც აღმოჩნდა, მიუხედავად იმისა, რომ მასთან შეხება და შესაბამისად გამოცდილებაც არასდროს მქონია, კურსის საბოლოო შემადგენლობაში ვარ. ონლაინ კურსი ჯერჯერობით არ დამთავრებულა, შესაბამისად ზუსტად არ ვიცი რა პროექტს განვახორციელებ მის დამთავრების შემდეგ, თუმცა ვფიქრობ უკვე საკმარისად დიდი ცოდნა მივიღე, თუმცა როგორც ვიცი ყველაფერი წინ არის. რაც შეეხება პროფესიას, ასევე ზუსტად არ ვიცი რა პროფესიას აღვიჩიო ცხოვრებაში, მაგრამ ვიცი რომ მაქსიმალურად გამოვიყენებ აქ მიღებულ ცოდნას და ასევე ხელს შევუწყობ მის განვითარებას. მინდა რომ დავანგრეო სტერეოტიპები, რომ პროგრამირების ვერ ისწავლიან გოგოები, ან პროგრამირების სასწავლო აუცილებელია მათემატიკის უმაღლესი განათლება. ჩემი მთავარი მიზანი კი არის ის, რომ ყოველ მიმართულება იყოს განვითარებადი და ხელმისაწვდომი, როგორც გოგოებისთვის, ასევე ბიჭებისთვის.